ავსტრალიაში ქალაქ პერთის პლიაჟზე ბოტში ჩადებული წერილი იპოვეს. ექსპერტებმა დაადასტურეს, რომ ეს ამ დროისთვის ნაპოვნი უძველესი წერილია. ის ოკეანეში 132 წლის წინ გადააგდეს. Წერილი ირკვევა, რომ ის 1886 წლის 12 ივნის გერმანული აფრებიანი გემიდან გადააგდეს. გემს პაულა ერქვა. წერილის მფლობელს თხოვენ, რომ ის გერმანიის საკონსულოში მიიტანონ. მეცნიერები ამბობენ, რომ ამგვარ გზავნილებს იმ პერიოდში ათასობით ყრიდნენ და მათი მიზანი ოკეანეების დინების შესწავლა იყო. უძველესი წერილი ტონია და კიმილბანებმა პლიაჟზე სეირნობისას იპოვეს. Წერილი პლაჟზე სეირნობისას ვიპოვეთ. წერილი დახვეული იყო, მის გაშლას ვეცადეთ, მაგრამ ფურცელი ეწებებოდა, ამიტომ სახლში წავიღეთ და ღუმელში რამდენიმე წუთით გამოვაშრეთ. პოვნელებმა გამორიყული წერილი მუზეუმში ააბარეს. აქამდე ამ ტიპის უძველეს აღმოჩენად 100 წლის წინ გაგზავნილი წერილი ითვლებოდა.